დღეისთვის ერთად ვითამაშოთ Roblox-ი. პირველ რიგში ავარჩევთ თამაშს, თუ რა სახლი ავაწყოთ დღეისთვის. მოდი გავაწყოთ Candy დუქანი და დასრულებამდე გადავიღებ ამ ვიდეოს. ეს არის ნაწილი პირველი. რა მომენტსაც მოვასწრებ, იმ მომენტს გადავიღებ. კარგით, პირველ რიგში აქ ჯერ პირდაპირ ადგილზე გვაჩვენს ზემო. აქ ავად არის აწყობა შეგვიძლია. რაც როგორც მოინტერესებს. კაი, მაგრამ აქ ფული სად უნდა ავიღოთ? მუშ აქ გადავიხდი, მოდი. აქ რაღაც უცნაური. აჰა. ერთი, ხო? კაი, პირველ რიგში ავატარი ავაწყოთ, მოდი ჩავაცოთ ტანსაცმელი. აქ თუ ფერებშია, მაშინ გადავიღებ ვარდის ფერებში. გადავშეთ ასე. კაი, მოდი ასე ვიყოთ ხალ და მე დავაწყოთ ახლა ავატარში შევედით. არა, აქ ვერ გავიგე როგორ უნდა ჩავაცოთ. კარგით, წავიდით და ახლა შეგ ვერ გადავიხდი ფულებს. ხო. ოკეი. ეს და დასავლეთ ხშირად. კაი, მოდი ახლა აქ გადავიხდი რაღაცებს. აუ, კი ჩავკვები, მაგრამ რა არ შევს ავაწყობ აქ. აქ როგორ უნდა გადავიხადო ფული? აქ ასე უნდა გადავიხადო. ოი, ბოდიში, ბავშვი, არ მეგობარებო, ჩემი მეგობარი მტერს. აქ ასე რო ასე გადავიხადეთ ახლა აქეთ. ორი წუთით მეგობრებო დავბრუნდები. მეგობრებო, მეც მოვედი, უბრალოდ რაღაც გავედი, შემოვედი და ლურჯ ფერში გადმოვედი. კარგით, აქ გადავიხდი ასე. ანუ აქ პირდაპირ მოდის ფული, მაგრამ რამდენი მაქვს მაგას? ვერ ვხვდები. აქ გადავხაზოთ, რაღაცები არის კიდევ გასაკეთებელი. ასე რომ ახლა ზემოთ. კაი, პირველ რიგში დაბა ფასიანებს გადავიხდი. ზემოთ ზოგი რა არის, ზოგი რა. ბოდიში რა ცოტაა. ხო, გადასახადი. 50 გადამახდა, ანუ ცოტა ხო მისწი მეგობრებო, როგორ და მერე ფული აღარ მაქვს. მაგრამ რამდენი მაქვს ვერ ვხვდები. აქ ნახეთ როგორც ასეც ვიცი, თუ ანუ აქ ანუ ეს ხო ეს რა არის და ეს რა ეს არის ჩემი სახლი. მე რა მხარეს სახლები აქვს ზოგს. მე კაი, ახლა წავალ სახლში. და მომებრალდა ფული რო გადავიხადო რაღაცა. აი. ნუ ვერ ვხედავ აქ რას ვაკეთებ რა. ხო და ბოდიში მეგობრებო, ჩემი მეგობარია.. რა თქმა უნდა ვიდრე და აი სამია დაწყობს ესე თუ ხო ისე. ეს არ მოხეთია ეს ანუ გაერთქავ ისე იქნება. მინჯო ეს არა. გრაფიკულ და მათ ეს უფრო ბიჭურია კვლავ. როგორც ისაგონება, ეგეთი არაფერი არ. ასე მოდი ჩემი გზა იქით არის. აქ დაჟე თამაშია. წამოდით შედარებით ვითამაშოთ ჩემთან ერთად და აქეთაც ყველა შესასვლელშია როგორც ჩანს. მოდით ვითამაშოთ ცოტა ხანს და მერე გამოვიდით. არ ვითამაშოთ რატომღაც. აუ. კარგით, ხო, წავალ სახლში და რაღაცებს გავატიებ. ცოტა ხანი და მერე პირველი ნაწილი დასრულდება რამდენიმე ხანში. სულ ვაკლებოთ ერთ წუთიანები. დიახ. იმიტომ რომ მეტს ვერ გავწვდები ფაქტიურად რომ გადავიღო. იმიტომ რომ მეც ცოტა ხელი მეშლება. რაღაცები მაქვს გასაკეთებელი. ესეთ უნდა შევტენო და მოგიტანო. ავიდით. როგორ მოხდა? უბრალოდ ანუ ქენდის რაღაცეებია და ანუ კი რაღაცეები. კარგით, ასე. თითქმის ესეც დავასრულე, ოღონდ აქ რაღაცები მაქვს ვნახოთ. ეს რა მაგარი რაღაცები გვაქვს აქ. ახლა დავიდეთ აქ რაღაც. აქ კედელი უნდა გავაკეთო და ველოდები. მეგობრებო, აი დავბრუნდი, აქაც ფული ანუ აგროვდა რა უკვე და ვინმე მეთქი. დაპაუზებული მქონდა დროებით და აი აქ ასე აი ეს რაღაცაა. ანუ თუ გაიგებთ ეს რა არის, მგონი გვირგვინებია. ანუ ზუსტად არ ვიცი და ანუ Roblox-ს ვთამაშობ და გამოცდილები ხართ, ანუ რომ მითხრათ რა არის ეს. წავალ ხო დროებით ქვემოთ. ხო და მაგრამ რა ვიცოდი რამდენი მაქვს ახლა ფული, ხო შეიძლება რომ გავიგებ. გავიგები? აა ეს ხუთი უნდა გახსნა მე. აბა. ვა. ანუ ხო არ უნდა გადასახადი ესე მოვიდეთ. ოპა, ძალიან ბევრია გადასახადი და მაგიტო უჭირს, იმიტომ რომ პირველ მეორე სართულებზეა მხოლოდ ფულის აპარატები. ასე ვუყურებ დროს, რომ ჩვენს დანიშნულ პერიოდს, ანუ ვიდეო არ გახდეს დიდ ხანს. შემდეგ, როდესაც ანუ უკვე დრო მექნება ძალიან ბევრი, შევეცდები, რომ უფრო დიდხნიანი გადავიღო. ახლა გავიდეთ უკვე ეს არის მევედე სართული აღარ მახსოვს. მაინც ერთი წუთი და დავგემშვიდობებით. ოი, ბოდიშით მეგობრებო, რაღაცა SMS მოვიდა. ხო რა, SMS მოვიდა. ჩემს. ანუ ყველა საქმეს მიმოვალებენ სკოლაში და სკოლის რაღაცებია. ხო, მაგ რეპეტიცია რაღაცას. ხო და ვაიმე რა ჩამა აუ, არ მინდა. კოკოსთან ყოფილიყავი მეჩინა. კაი, ამას მაინც ჩავიცვ. აჰა. ვაიმე ზმა არის კაცო. აჰა, ესე მაინც მეჩვენია. კარგით მეგობრებო, ჩვენს დანიშნულ პერიოდს უკვე გადავცდა. აი ეს იყო ჩვენი ერთი ნაწილი. გაჩვენებთ გარედანაც სულ რამდენი გავაკეთეთ. და წავალ მეც. ანუ სულ 1, 2, 3, მეოთხე სართულზე ვიყავი და გავაგრძელებთ. ნახვამდის!